ახალი ციფრული ჰაბი ჩვენს რეალობაში რამდენიმე დღეა ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის საინფორმაციო პორტალი ინფოჰაბ RSG ამოქმედი და ინფოჰაბი ელექტრონული ინფორმაციის მართვის ერთიანი სისტემაა, სადაც ცენტრალიზებულად არის გაერთიანებული სხვადასხვა ტიპის მონაცემები, შედეგად ინფორმაცია კიდევ უფრო ხელმისაწვდომი ხდება და პროცესი მნიშვნელოვნად მარტივდება. აღსანიშნავია, რომ პორტალი USAID-ის ეკონომიკური მმართველობის პროგრამისა და EBRD-ის მხარდაჭერით შეიქმნა. Დეტალურად თუ რა შესაძლებლობებს აჩენს, როგორ გამოვიყენოთ და რაც შეცვლის დადებითისკენ ინფოჰაბ RSG, შევიტყობთ შემოსავლების სამსახურის მეთოდოლოგიის დეპარტამენტში პროექტის ხელმძღვანელი თეონა ციმაკურიძესგან, რომელიც ჩვენთან იმყოფება სტუდიაში. თეონა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. Მადლობა მობრძანებისთვის, ქალბატონო თეონა. დავიწყოთ ზოგადად პორტალის საინფორმაციო ნაწილით. პირველ რიგში, რას თავაზობს ის მომხმარებელს, რა ტიპის ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი და რა თავარია, რამდენად უფრო მარტივი იქნება ამ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა მომხმარებლისათვის? ეს ჩვენი ახალი პორტალი, ახალი საინფორმაციო და მეთოდოლოგიური ჰაბი არის ერთგვარი მონაცემთა ბაზა, რომელიც დაინტერესებულ მხარეებს თავაზობს საგადასახადო და საბაჟო, ანუ შემოსავლების სამსახურის მიერ ადმინისტრირებად მიმართველებებზე ინფორმაციას. ეს შეიძლება იყოს სამართლებრივი ნორმები, სამართლებრივი აქტები, სიტუაციური სახელმძღვანელოები, მარეგულირებელი ინსტრუქციები, ასევე საგადასახადო და საბაჟო დავების მიმართებაში შემოსავლებისა და ფინანსთა სამინისტროს თავის გამხელვალი ორგანოების თავის გადაწყვეტილებები და ასევე საგადასახადო დავები სამივე ინსტანციის სამართლოს თავის გადაწყვეტილებები. ეს პორტალი არის ძალიან ადვილი გამოსაყენებლად, მოხმარებისთვის ძალიან მარტივი და დაინტერესებულ მხარეს აძლევს შესაძლებლობას, რომ ერთიან სივრცეში ერთი გაჩერებით შეძლოს, რომ ეს ყველამისთვის საჭირო ინფორმაცია მოიციოს. საინტერესოა საჭიროება რატომ გაჩნდა, რა იყო ამის მიზეზი და ასევე დონორი ორგანიზაციის ჩართულობა, როგორი იყო პროექტის გახორციელებაში. კი ბატონო, ყოველთვის ვახსენებ ამას, რომ ახალი პროექტი იწყება ყოველთვის გამოწვევებით და საჭიროებების იდენტიფიცირებით. ზუსტად საჭიროებები გახდა იმის საფუძველი და ეს დაიდენტიფიცირებული გამოწვევები, რამაც შემოსავლების სამსახურის გუნდი მიიყვანა კონცეფციამდე, რომ აუცილებელი იყო ახალი საინფორმაციო და მეთოდოლოგიური პორტალის განხორციელება და გაკეთება. ეს საჭიროებები იყო თუნდაც ის, რომ შეუძლებელი იყო დაინტერესებული მხარეებისთვის პრაქტიკის ანალიზი, ვინაიდან თქვათ ამა თუ იმ საკითხზე შემოსავლების სამსახურის თავის გადაწყვეტილებები ან თუნდაც ნებისმიერი გადაწყვეტილებები არ იყო ხელმისაწვდომი მათთვის. ინფორმაცია არ იყო განჭრეტადი და ეს ინფორმაცია განთავსებული იყო რამდენიმე სხვადასხვა ადგილას, რაც დაინტერესებულ მხარეს უქმნიდა ერთგვარ დისკომფორტს. გარდა ამისა, თვითონ შემოსავლების სამსახურის თანამშრომლებისთვისაც გამოწვევა იყო ზუსტად აი ეს ფაქტორი, ვინაიდან ეს მეთოდოლოგიური ჰაბი არ არის მხოლოდ გარე დაინტერესებული პირებისთვის, ეს პორტალი არის ასევე შემოსავლების სამსახურის თანამშრომლებისთვის, რაც იქნება ერთგვარი გარანტია იმის, რომ თქვათ სამსახურის მიერ სხვადასხვა საკომუნიკაციო არხით გაცემული კონსულტაცია იყოს ერთგვაროვანი, თქვათ ვიზიტორთა რაოდენობა შემცირდეს და ასე შემდეგ. თქვენი ჩვენ საუბრობთ, რომ გადასახადის გადამხდელობისთვის აქცენტირებულად არის ეს ამის შექმნილი, ხომ ასეა თქვენ ახსენეთ, ასე რომ შემოსავლების სამსახურისთვისაც არის. მე მინდა გკითხოთ უფრო, რომ დავკონკრეტდეთ, ფიზიკური, იურიდიული პირები გარდა ამისა, ვიცით რომ ინფორმაციის მიღება შესაძლებელია ნებისმიერი ადამიანისთვის, არასრულწლოვნისთვისაც კი, ამ შესაძლებლობაზე რომ ვისაუბროთ. კი ბატონო, ანუ დაინტერესებულ პირთა წრე არის საკმაოდ დიდი. ეს არ არის მხოლოდ გადასახადის გადამხდელები, ეს არის ნებისმიერი დაინტერესებული პირი, მათ შორის სტუდენტი, ვთქვათ ამა თუ იმ კვლევის განმახორციელებელი პირი, რომელსაც სურს საგადასახადო და საბაჟო მიმართულებით ამა თუ იმ საკითხზე მოიძიოს ინფორმაცია. ეს ჰაბი მას უქმნის იმ კომფორტს, რომ თუ აქამდე უწევდა სხვადასხვა პორტალზე შესულიყო და აი ეს ვთქვათ შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე, ვთქვათ ფინანსთა სამინისტროს ვებგვერდზე, მაცნეზე და ასე შემდეგ, ეს პორტალი აძლევს უკვე მას იმ შესაძლებლობას, რომ ერთიან სივრცეში შევიდეს და ერთიანად ნახოს ეს ინფორმაცია ერთმანეთთან დალინკული და ერთმანეთთან გადაჯაჭვული. ანუ თუ აინტერესებს ესეთ ის კონკრეტული საკითხი, თქვათ და ამ კონკრეტულ საკითხზე თავის გადაწყვეტილება, იქვე შეუძლია ნახოს თქვათ რომელი სამართლებრივი ნორმით არის ეს გადაწყვეტილება მიღებული და ასე შემდეგ. როგორც უკვე აღნიშნეთ, თქვენ კითხვაზე პასუხი არ მქონდა დასრულებული, ანუ რა როლი ქონდა აქ დონორ ორგანიზაციებს. დონორი ორგანიზაციების გარეშე საჯარო სტრუქტურებისათვის და ამ გოვტექსში ძალიან რთულია იპოზიციონირო საჯარო უწყება, ვინაიდან ეს არის ძალიან დიდ ხარჯებთან დაკავშირებული, ხო?
ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების საზოგადოება USAID ჩართული იყო საექსპერტო მხარდაჭერით. აი, ამასთან დაკავშირებით უნდა მეკითხა ტექნიკური და ექსპერტული ნაწილში მხარდაჭერა. კი ბატონო, კი ბატონო. ორ ნაწილად თუ გავყოფთ ამას, ორი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა პროექტი და საექსპერტო მხარდაჭერის თვალსაზრისით USAID იყო მთავარი დონორი ამ მიმართულების. ხოლო რაც შეეხება უკვე ტექნიკურ შექმნას და ამ ხორც შესხმას თვითონ ამ პროდუქტისას, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი მონაწილეობდა და მხარს უჭერდა პროექტს და მისი მეშვეობით. აქ საინტერესო რა პერიოდს მოიცავდა პორტალზე მუშაობის პროცესი თამარ? 2022 წლის ბოლოს გაიშვა ეს პორტალი სატესტო გარემოში, თუმცა სამუშაოები დაწყებულია 2020 წლის დასაწყისიდან, 1 იანვრიდან, ანუ 2 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი აქტივობისგან, ანუ 3 მიზანი და 24 აქტივობა, ანუ 24 მცირე ზომის, არც ისე მცირე ზომის, ფაქტიურად დამოუკიდებელი პროექტები. საინტერესოა ამ კუთხით თუ არის დაგეგმილი განვითარება ამ ასე ვთქვათ ჰაბის, ანუ თუ გამოჩნდა ახალი გამოწვევები, ახალი ინფორმაცია, საჭიროებები, რაზეც შესაძლოა თავად მომხმარებელმა მიუთითოს, თუ მოხდება კიდევ უფრო განვითარება და განვითარება. დიახ, რა თქმა უნდა, ნებისმიერი პროექტი, რომელიც იწყება და სრულდება, საჭიროებს ყოველთვის განვითარებას და საჭიროებს აუცილებლად შეფასებას. რაღაც პერიოდში შეიძლება იყოს 6 თვე, შეიძლება იყოს 1 წელი, აუცილებლად უნდა გადაიხედოს კონცეფცია და იმ შემთხვევაში თუ დაიდენტიფიცირდა ახალი გამოწვევები, რომლის გადაჭრის საშუალებაც არის ეს ერთიანი მეთოდოლოგიური ბაზა და აქ რაიმე ფუნქციონალის განვითარება, ან რაიმე სახის კონტენტი ჩევსება, რა თქმა უნდა, პორტალი მაგისთვის მზად არის ფუნქციონალურად. ინფორმაციული უზრუნველყოფა ალბათ იქნება მუდმივად განახლებადი. ხომასია. ძალიან მნიშვნელოვანია ამასაც რომ ხაზე გაოსვით, ვინაიდან ერთია თვითონ პროდუქტის შექმნა და მეორეა მისი შენარჩუნება. ამ ხრივ მეტაფორას ხშირად ვამბობთ, ხოლმე ინფოხაბს ეს არის ბიბლიოთეკა, რომელსაც აუცილებლად ჭირდება კარგი ბიბლიოთეკარი, რომელიც სრულად უზრუნველყოფს, რომ ესა თუ ის დოკუმენტი ყოველთვის თავის ადგილას იყოს განთავსებული. ამ ხრივ სამსახურში იქმნება ახლა ინსტრუქცია, რომელიც დაარეგულირებს ამ მიმართულებას და იმას, რომ ეს დოკუმენტები იყოს ყოველთვის თავის ადგილზე და ყოველთვის სწორად ჩარჩეული. თეთრი ბოლოსკენ მინდა გკითხოთ, თქვენ ახსენეთ, რომ გამოყენება არის საკმაოდ მარტივი ნავიგაცია. მინდა გკითხოთ, საინტერესოა, რაიმე გზამკვლევი თუ არსებობს, სანამ ვადაპტირდებით და მარტივი იქნება ჩვენთვის მანევრირება ამ ფაქტში, მანამდე ვიღებთ მოწყენებას. აქვე ალბათ დავამატოთ რეგისტრაციის პროცესთან დაკავშირებული პროცედურები თუ არის. გზამკვლევი ალბათ ამას იწყებს. ანუ რეგისტრაცია შესაძლებელია ორნაირად. ერთი უნდა აუცილებლად ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ აუცილებელი არ არის პორტალზე რეგისტრაცია იმისთვის, რომ ეს ინფორმაცია იყოს ადამიანისთვის ხელმისაწვდომი, დაინტერესებული პირისთვის ხელმისაწვდომი. შესაძლებელია რეგისტრაციის გარეშეც ინფორმაციის ხილვა, თუმცა რეგისტრაციით ეძლევა დაინტერესებულ მხარეს დამატებითი შესაძლებლობები. შესაბამისად, აი ეს ინსტრუქცია განთავსებულია შემოსავლების სამსახურის გვერდზე და გარდა ამისა იქმნება ახლა ერთი მნიშვნელოვანი და უფრო სრულყოფილი ვიდეო გიდი, რომელიც დაინტერესებულ მხარეს უფრო მარტივად მისცემს ინფორმაციის მოძიებისა და პლატფორმის გამოყენების ფუნქციონალთან დაკავშირებით ინფორმაციას ხელმისაწვდომს. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, საჭირო და საინტერესო ინფორმაციებისთვის. მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო შემოსავლების სამსახურის მეთოდოლოგიის დეპარტამენტში პროექტის ხელმძღვანელი თეონა ციმაკურიძე.